დეიდა ჰელენს მიხედე მაიმუნს რომ გავს. რამდენჯერ გითხრა რომ მეგობარია? ჯანდაბაშის წასულხარ მეგობრებთან ერთად. ნუ დამყვები. შენ გამო ვინ არ მცემა? პოლიციელმა, შენმა ძმამ, იმ გნომმა. ასე არ გამოვა. მომისმინე? ისე გავაკეთე, როგორც გინდოდა. ვთქვი, რომ ღამე ერთად არ ვყოფილვართ. დაგიცავი? კიდევ რა გინდა? არაფრის გაკეთება არ გაიძულეს. თავს რატომ აბეზრებ? ეს დავაშავე? ეს შენს დასაცავად ვთქვი. და როგორ დამიცავი? რა უნდა მეთქვა? რა უნდა მეთქვა? შენი საზიზღარი ძმისთვის უნდა მეთქვა, რომ შენ დასთან ერთად მთელი ღამე საწოლში გავატარე? ნუ უზრდელობ. დიახ, უზრდელი ვარ. შენმა სილამაზემ გამხადა ასეთი.